მოგესალმებით. თქვენ უყურებთ სოფის კულინარიუმს. დღეს თქვენთვის არაჩვეულებრივი მარწყვის ჩიზქეიქის რეცეპტი მაქვს. დავიწყოთ მომზადება. პირველ რიგში ვამზადებთ ბაზას. რისთვისაც დაგჭირდება 200 გრამი ორცხობილა. ორცხობილა კარგად დავფშვნათ. გადავიტანოთ თასში და მოვასხათ 60 გრამი გამდნარი კარაქი. დაფშვნილი ორცხობილა გადავიტანოთ გამოსაცხო ფორმაზე და გადავასწოროთ თანაბრად. შემდეგ კი გამოვაცხოთ 180 გრადუსზე 10-12 წუთი. ახლა კი დავიწყოთ ჩიზქეიქის მასის მომზადება. 400 გრამ კრემყველს დავუმატოთ 120 გრამი შაქარი და კარგად გავტკიფოთ მიქსერით. მიქსერით ცალკე ამოვიყვანოთ 200 გრამი ნაღები. შემდეგ კი ნელა-ნელა შევურიოთ კრემყველის მასას. მე ასევე სულ ცოტა ნაღები დავიტოვე გასაფორმებლად. შემდეგ კი დავუმატოთ 1 სუფრის კოზი, სახამებელი, და ასევე სათითაოდ შევათქვიფოთ 2 კვერცხი და 1 კვერცხის გული. დავუმატოთ ასევე 1 ლიმონის ცედრა და ნახევარი ლიმონის წვენი, რაც არაჩვეულებრივ არომატს მისცემს ჩვენს ჩიზქეიქს. ბოლოს კი ვანილი არ დაგვავიწყდეს. გამომცხვარი ბისკვიტის მასა აუცილებლად უნდა გავაგრილოთ კარგად. შემდეგ კი ჩიზქეიქის მასას გადავიტანთ გამოსაცხო ფორმაში. გამოსაცხო ფორმას შემოვახვიოთ ფოლგა. ასე ცხობისას თავიდან ავირირებთ გამოსაცხო ფორმაში წყლის შესვლას. და რატომ გჭირდება ადუღებული წყალი? ასე ჩიზქეიქი გამოცხება ორთქლზე. შეინარჩუნებს სინოტივეს და ცხობისას არ გამოშრება. ჩვენი ჩიზქეიქის ფორმა ჩავდგათ შედარებით დიდ გამოსაცხო ფორმაზე. სადაც შევასხავთ ადუღებულ წყალს, ისე რომ ძირი დაიფაროს.
ვაწყობთ 180 გრადუსზე 30 წუთი და შემდეგ 150 გრადუსამდე უწევთ გრადუსს და ვაწყობთ კიდევ 1 საათი. ვამზადებთ ასევე მარწყვის ჯემს. ამისათვის დაგვჭირდება 150 გრამი მარწყვი, რომელსაც დავუმატებთ 50 გრამ შაქარს, ვანილს და 1 სუფრისკოვს წყალს. დავდგათ ცეცხლზე და ვადუღოთ დაახლოებით 5 წუთი. შემდეგ გავაგრილოთ და დავაბლენდეროთ. როდესაც ჩიზქეიქი დაასრულებს ცხვობას, ხუმელს გამოვუხოთ კარები და დავტოვოთ გასაგრილებლად დაახლოებით 1 საათი. საბოლოოდ უკვე კარგად გაგრილებულ ჩიზქეიქს თავზე მოვასხათ ჩვენი მარწყვის ჯემი. და შევდგათ მაცივარში გასაცილებლად 3-4 საათით, ან უმჯობესია მთელი ღამით. სუფრასთან მიტანამდე კი შეგიძლიათ გააფორმოთ თქვენი სურვილისამებრ ნაღებით და მოალაგოთ მარწყვი. ეს არაჩვეულებრივი დესერტი ძალიან მარტივი მოსამზადებელია და უხდება ზაფხულის ცხელ დღეებს. მე კი დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ იყავით ჩემთან ერთად. ასევე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და გამოიწერეთ არხი, რადგან არ გამოგიჩეთ სიახლეები. გამომყევით ასევე Facebook და Instagram-ის გვერდებზე. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.